ზოგადად მთავრობებს არასდროს არ უნდა რანაირადაც შენიანი არ უნდა იყოს ის. ჩვენ არ გვპირდებით არასდროს კარგ მმართველობას. ჩვენ გვპირდებით მცირე მთავრობას. ძალიან დიდი განსხვავებაა კარგ მმართველს შორის, კარგ მმართველს შორის და მმართველს შორის, რომელიც ძალაუფლებას შეზღუდულია. საბოლოო ჯამში ამოცანა არის ის, რომ პატარა მთავრობა გვყავდეს და არა კარგი მთავრობა, იმიტომ რომ მთავრობები იცვლება. რომ თქვენ გაგიმართლოთ და გენიალური მთავრობა გყავდეთ. მერე ხო შეიძლება არ გაგიმართლოთ და შემდეგი მთავრობა მოვიდეს. ნაცებს რო კითხო ხო ეხლა უარესი მთავრობაა ვიდრე იყო. ქოცებს რო კითხო მანამდე ხო უარესი მთავრობა იყო ვიდრე ეხლა არის. თან ეხლა რო არის ისიც უკეთესია ქოცების განსხვავებით ვიდრე სულ რამდენიმე წლის წინ იყო, იმიტომ რომ მაშინ გლობალური ომის პარტია მართავდა ქვეყანას. ხო და აი თუ არ გინდა რომ გლობალური ომის პარტია გმართავდეს, ან ქოცები გმართავდეს, ან ნაცები გმართავდეს და შემდეგ ჯობია რომ მმართველობა შეამცირო და მაშინ მათი მმართველების შეცდომების ფასი იქნება უფრო დაბალი. აი ეს არის იდეა და ამიტომ სულ აი ყოველთვის მოგიწოდეთ რომ არასდროს არ ენდოთ მთავრობას, არასდროს არ იყოთ იმის იმედად რომ მთავრობა სწორად მოიქცევა. არასდროს არ იყოთ ზოგადად მთავრობის იმედად და ყველგან და ყოველთვის უნდა ვცადოთ შევამციროთ მთავრობის ზომა. მაშინ ბევრად უფრო ნაკლები რისკები გვექნება საზოგადოებაში.